ჩაქრე ჩუქები. რა ხდება? არ გესმით ჩემი, რა ხდება? ყადება, ყადება. ზიფასო რადიოს მენელე. დიქტატორული რეჟიმი დამხობილია. პრეზიდენტი აეროპორტის ტერიტორიიდან სახელმწიფო ლიმუზინით მიიმალ. მე არა ვარ პრეზიდენტი. მე შენი ბაბუა. შენ ჩემი შვილიშვილი. მარია! პრეზიდენტის ადგილთან ყოფილი შეტყობინებისთვის ჯილდო $1,000,000 გაიტანა. ზაიდანღაც მეცნობ. ვინ არიან ჩვენი მტრები? ხალხი, ჯარისკაცები. სულ ყველა ვინ ჩვენ გარშემო. გასაგებია, რეგე? მარია მომენატრა, თქვენ ოფ წინვალება. თქვენ ოფ წინვალება აღარ გამოსახოთ.